საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში იტალიური ბიბლიოთეკა გაიხსნა. გახსნას პარლამენტის თავმჯდომარე დავით ოსუფაშვილი იტალიის ელჩი საქართველოში ანტონიო ბარტოლი და ასევე ბიბლიოთეკის გენერალური დირექტორი გიორგი კეკელიძე ესწრებოდნენ. ქართული იტალიური ლექსიკონის შემდგენლის სტეფანო პაულინის სახელობის ბიბლიოთეკა მესამე კორპუსის ლიბერტი დარბაზში განთავსდა და იტალიის ელჩო მას 5000-მდე წიგნი გადასცა. კითხულებს იტალიური ბიბლიოთეკის სარგებლობის საშუალება წიგნების აღწერისა და ბიბლიოთეკის დაკომპლექტების პროცესის დასრულებისთანავე ექნებათ. გახსნის შემდეგ დავით ოსუფაშვილმა ბიბლიოთეკის პირველ და მეორე კორპუსში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებიც დაათვალიერა. დღევანდელი ბიბლიოთეკის გახსნა არის ბევრი თვალსაზრისით მნიშვნელოვანი. ერთი მხრივ ეს არის უშუალოდ იტალიური ენით და კულტურით დაინტერესებული ადამიანებისთვის შესაბამისი სივრცე და მეორეც ეს არის ქვეყნებს შორის კულტურული ურთიერთობების კარგი ხიდი და მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ბევრი საინტერესო ამბავი აეკება. ზოგადად წიგნს და ბიბლიოთეკას და ამ ტიპის დაწესებულებას სჭირდება მეტი ყურადღება სახელმწიფოსგან. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებდით, რომ პარლამენტს მის მფარველობაში ყოფი ეროვნული ბიბლიოთეკა სათანადოდ დაეფასებინა და დარწმუნებული ვარ, პარლამენტის შემდგომი ახალი შემადგენლობა, მისი ხელმძღვანელები გააგრძელებენ ამ პროექტებს და ბოლომდე მიიყვანენ. იტალიის საელჩო მხარს უჭერს იტალიური ენისა და ლიტერატურის პოპულარიზაციას, ვინაიდან ფიქრობთ, რომ სწორედ ეს არის გასაღები ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის განვითარებაში. ეს ბიბლიოთეკა მხოლოდ დასაწყისია. ჩვენ საჩუქრად გადავეცეთ ეროვნულ ბიბლიოთეკას 5000-მდე წიგნი და ვფიქრობთ, რომ წიგნების რაოდენობაც გაიზრდება და ბიბლიოთეკაც გაფართოვდება.